მოედნის იგმისკენ გადაინაცვლა. Ანუ ორი ფთაგ ექნება შესაძლებელი. Აი მოლში, შენი არი მოლია, ჩინებულათაც მივიწევ. წინ ძალიან კარგად ვერ გვიწევენ წინავდეგობას, ჩაქცევას აპირებენ და ვერ ახერხებენ ეს თამაში წესები. Ახალი წესების კორექტივები დაშვებულია. Ჩვენი შეტევა შეტევის მარჯვენა ფრთა, ურჯუკაშვილი. Დაღეო! Malkhaz Urjukashvili. საქართველოს ეროვნული ნაკრების და საფრანგეთის ორიაკის ხაზის მოთამაშე Malkhaz Urjukashvili მეორე ტაიმის მერვე წუთი თუ არ ვცდები. მეცხრე წუთი მიმდინარეობს და ანგარიში უკვე 20-13-ია საქართველოს ნაკრების სასარგებლოდ. Და თემურ სამიველელო გარემარმა გაიტანა. Აქვს საშუალება განმეორებით ნახოთ ეს ყოველივე, აი Urjukashvilis. ჩინებულად მიაწოდა ბურთი თედო ზიბზიბაძემ და შემდეგ Urjukashvili, როგორც გითხარით ამ საქმის ოსტატი, სპეციალისტი, რაღა თქმა უნდა მას იზღადარჩენოდა რომ სწრაფად გაქცეულიყო, სისწრაფეს მას ვერავინ წაართმევსა და 20-13 რეალიზაციას დავარტყ. Ახლა კი შეგვიძლია ცოტა ამოვისუნთქოთ ამასობაში.